ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს საარჩევნო აგიტაციის წესის დარღვევაში ადანაშაულებს. ასოციაციის იურისტის განმარტებით, გუშინ აჭარაში ნაციონალური მოძრაობის პარტიის მიერ გამართულ ყრილობაზე ყოფილი პრეზიდენტის სკაიპით ჩართვის ფაქტი საქართველოს საარჩევნო კოდექსის დარღვევაა. იურისტის განმარტებით უცხო ქვეყნის მოქალაქის ჩარევა საარჩევნო აგიტაციაში კანონით იკრძალება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია უახლოეს დღეებში მიხეილ სააკაშვილისთვის სანქციების დაწესების მოთხოვნით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საარჩევნო კომისიას მიმართავს. საქართველოს საარჩევნო კოდექსის 55 მუხლით ცალსახად კრძალავს უცხო ქვეყნის მოქალაქეების მონაწილეობას წინასაარჩევნო აგიტაციაში და კანონის აღნიშნული მოთხოვნა არის იმპერატიული და მის მიმართ შესაბამისი რეგულაციები არის მკაცრი, ამიტომ ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ აღნიშნული დარღვევის ფაქტზე მიმართოთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საარჩევნო კომისიას და ის სანქციები, რასაც ითვალისწინებს კანონი, გამოყენებული იქნას ამ პირის მიმართ.